საპატრიარქო ხელისუფლებას ქართულ სომხური სადაო ეკლესიების საკითხის გადაწყვეტის ახალგზას სთავაზობს. მთავრობას ის სამხრივი სამუშაო ჯგუფის შექმნის თხოვნით მიმართავს, რომელიც საპატრიარქოს სომხური სამოციქულო ეკლესიისა და ხელისუფლების წარმომადგენლებით დაკომპლექტება. საპატრიარქოს განცხადებით, სწორედ ამ სამუშაო ჯგუფის მონაწილეობით უნდა მოხდეს სადაო ძეგლების რესტავრაცია, კონსერვაცია. ლესელიძის ქუჩაზე მდებარე ნუროშენის ეკლესია, ვერცხლის ქუჩაზე სურბშანის ტაძარი, წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ახოსპირელზე, მეტეხის აღმართზე შამხოროცოც ღვთისმშობლის ეკლესია და წმინდა მინასის ტაძარი გელათის ქუჩაზე. ეს თბილისში მდებარე იმ ეკლესიათა ჩამონათვალია, რომლებზეც საპატრიარქოსა და სომხურ სამოციქულო ეკლესიებს შორის დავა დიდი ხანია მიმდინარეობს. ეს დავა უფრო აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც სტიქიის შედეგად ვერცხლის ქუჩაზე ერთ-ერთი სადაო ეკლესია ჩამოინგრა. საპატრიარქო ხელისუფლებისგან სადაო ეკლესიების საკითხის გადასაწყვეტად სამხრივი სამუშაო ჯგუფის შექმნას მოითხოვს. საქართველოს ეკლესია გამოხატავს ინიციატივას აი ამ თუნდაც სადაო ვითარებაში არსებული ძეგლების კონსერვაცია გამაგრების საკითხებზე. ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანი ამბობს, რომ ასეთ განცხადებას საპატრიარქო პირველად ავრცელებს და სომხურ სამოციქულო ეკლესიას ინიციატივის მხარდაჭერას ურჩევს. როგორც ჩანს, სომხურ საპატრიარქოს უფრო ხელისუფლების იმედი აქვს ამ საკითხის მოგვარებაში, ვიდრე საქართველოს საპატრიარქოსი, რაც ჩემს აზრით არის მცდარი პოზიცია, რადგან თუ ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ ამ საკითხში სამი მხარეა და ყველა თანხდება ამ საკითხზე, ყველა სამი მხარე თანხდება, ვფიქრობ, რომ არც ერთი მხარის იგნორირება არ შეიძლება. სომხურ სამოციქულო ეკლესიაში ოფიციალურ მიმართვამდე საპასუხო განცხადებისგან თავს იკავებენ. მაგ საკითხთან დაკავშირებული ჯერჯერობით არანაირი კომენტარია, ჯერჯერობით არაფერი. ჯერ საქმე მიდის იმაში, რომ ვნახოთ თუ რა იქნება იქ, რაც დაინგრა, გავწმინდონ და მერე ვნახოთ რა იქნება. საპატრიარქო ხელისუფლებას თხოვნით მიმართავს სადაო ტაძრების მესაკუთრის დადგენამდე ამ ეკლესიების გადარჩენისთვის იზრუნოს. ძეგლთა დაცვის სააგენტოში სადაო ეკლესიებზე საუბარს გაორბიან, თუმცა ამბობენ, რომ საპატრიარქოს მიმართვას საფუძვლიანად შეისწავლიან.